ტურშემ სრულებელმა მანანა მენაბდებთ მონიშვილის სახელობის თეატრის საქველმოქმედო კონცერტი გამართა მომღერალი ძირითადად ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოღვაწეობს, თუმცა ამჯერად გადაწყვიტა, რომ ქართველი მსმენელისთვის მონატრებული საღამო ეჩუქებინა. სიზმრები საქართველოზე, ასე ერქვა საქველმოქმედო კონცერტს, საიდანაც შემოსული თანხა სრულად გადაირიცხება საქველმოქმედო ფონდში ჩემი სახლი. ამ ქველმოქმედებაში ბუნებრივად მონიშვილის თეატრი იღებს მონაწილეობას და იდეა და თვითონ ინიციატივა ეკუთვნის ქალბატონ ბანანა მენაბდეს, ამონი ჭერის შემოქმედს და ვფიქრობ, რომ დღევანდელი მაყურებლისთვის ორმაგი საქმე გაკეთდება: ერთი, რომ ისინი მიიღებენ ძალიან კარგ ქველმოქმედებაში მონაწილეობას, ეს თანხა გადაეცემა ამ ბავშვთა სახლს, და მეორე, რომ ისინი ამოვნებენ ამ არაჩვეულებრივი შემოქმედების მოსმენით და ხელფასს.